სიცოცხლის სამოსახლოა ჩემი პატარა გურია. ეს დიდებული კაცისგან და დიდი ქულით თქმულია. მართლაც რომ საუნჯე არის და გამოცნობა რთულია. ამ ფიცხი, მაგრამ ტკბილ ხალხის მე სიყვარული მწყურია. აქ ჩემია ყველა კუთხე და ყოველი შარაგზა. ოღრო ჩოღრო, შუკა შუკა, დაბლა ბარი მაღლამთა. აქეთ სუფსაც ჩემი არის, იქეთ გუბაზეული. მე ყველაზე მდიდარი ვარ და არა ვარეული. მიყვარს ჩემი გურულები, მიყვარს მათი ხმაური, თის ფერდობზე შეფენილი ჩემი ჩოხატაური. კლდის ნაპრალში მოშქებს მარდად, ცივზე ცივი ცხრაწყარო. ამაყი ვარ, რომ ჩემია ნაბეღლავიც, ბახმაროც და ბახმაროს ნისლის ბუხში გახვეული ტაძარი. ეს ხომ ფერისცვალება უფლის მადლიც აქ არის. ჩემი არის ის უდაბნოც, კლდედ შედგმული სენაკით. ეს სავანე ჩემი არის და ვერ დავთმობ ვერას გზით. გურია ყველასათვის საოცნებო ადგილი, რწმენა აღსდგა და გაბრწყინდა აქ ღვთისმშობლის მანდილი. აქ იციან გულის გაშლა, სიყვარული ნამდვილი. გურულებთან სტუმრობაო, ნუ გგონიათ ადვილი. ხის სიმაღლე იზომება ფესვით, არამიწიდან. მიტომ გვიყვარს ეს საუნჯე, რომ ფესვები გვიზიდავს. ბოროტება ვერ დაგვაკლებს, ვერც მომხდური მტერია. გურულებო, დაგელოცოთ, ოჯახი დაკერია.